ხრისული შეეძინათ პირველი ბინჯო მეფე მირდატსა და დედოფალ საგდუხტს. ვაჟიშვილს ნატრულობდა მეფე, ამიტომ ყუალად ევედრებოდეს ღმერთსა მირდატთა დედოფალის საგდუხტს, რათა მოსეს იგი და შემდგომად 4 წლისა საგდუხტმა შვა ძე. მირდატ მეფე ვახტანგის მამა რომ გარდაიცვალა, 7 წლის გახლდა უფლისწული მაშინ. ცუდღეში ჩავარდა დედოფალის საგდუხტ. მამამისი ბარზაბოდი, ფრიად გავლენიანი ბარდავის ერისთავი, მაზდეანობას მისდევდა და სპარსეთს უჭერდა მხარს. ის ქრისტიანობის მოწინააღმდეგეს გახლდათ და სიძე ხელმწიფის სიცოცხლეში მის მიმართაც იჩენდა მტრობას. ახლა მას უკვე ხელს აღარავინ უშლიდა და ამიტომაც მოითხოვდა დედოფლისაგან ასეთ აჟინებით ვახტანგის გამაზდიანებასაც. კარგად იცოდა მშობლის ხასიათი საგდუხტ დედოფალმა. თავისას გაიტანდა ბარზაბოდი, ამიტომაც დაასრო და თვითონ ეახლა მამას ბარდავში. არ გაამაზდიანო ვახტანგი, მუხლებში ჩაუვარდა მამას. სიქორუმის ბინქარანის და ეპისკოპოსი მობიდანის მოყვანა დაავალა. შვილიშვილსაც ჩახედა თვალებში ბაბუამ. აბა დახედეთ, ამასაც როგორ მამასავით ეშმაკურად უციმციმებს თვალები და აქცევს ქვეყანას. დიდი საფასურის სანაცვლოდ შეიწყალა შვილის თხოვნა ბარზაბოდმა. მცხეთაში უნდა დაჯდნენო მოგვები, ხალხმაც თვითონ უნდა აირჩიოს ორჯული. ესენი მიხედავენო მაგ საქმეს. იცნობდა ბინქარანს დედოფალი, რომელმაც უამრავი ქართველი ქრისტიანი აცდუნა და გაამაზდია. ისიც იცოდა, რომ ქრისტიანული სამწყოს მეთაურიც სპარსეთის მსტოვარი იყო მცხეთაში. გარეგნულად ქრისტიანი, შიგნიდან მაზდიანი და ყოველგვარი ქართულის შეფარვით მოძული, სხვა გზა არ ჰქონდა საგდუხტ დედოფალს. ნებას დაემორჩილა მშობლისას. მცირე ხნის შემდეგ სედიზე დაიხოცნენ ბარდავის ერისთავი ბარზაბოდი და ეპისკოპოსი მობიდა. პატარა ვახტანგს და საგდუხტ დედოფალს სათვალოშიც კი არათაგდებდნენ
სპარსეთისაგან ხელდასმული ერისთავები და გადიტკულებული ბიტიახშები. საქართველოს შევიწროება დაიწყო შინაურმა თუ გარეულმა მტერმა. შიგნიდან თუ ქვეყანას მაზდიანი მოგვები და გამყიდველი მღვდელ მსახურები ხრამდნენ, გარედან ალანები და ხუნები უყურებდნენ მუშტრის თვალით. ნელ-ნელა სუსტდებოდა და წელში ტყდებოდა საქართველო. უპატრონობა აღს დაემგვანა ქვეყანა. ყველა ცდილობდა რაიმე მოეპარა, დაერბია თუ გაეძარცვა. პირველნი ჩრდილოეთიდან ალანები დაესხნენ საქართველოს. ისრები დაიცვა ქართლისაც. ზარი და გოდება ისმოდა ყოველ კუთხე კუნჩულში. მოხრეს ალანთა ქართლი, დაეცნენ კასპს და მოიტაცეს ვახტანგის სამეწმის და მირანდუღტი. ირსა და ვაებაში გაიარა რამოდენიმე წელმა და საქართველოს ტახტზე ავიდა 15 წლის ვახტანგი. მაშინათვე მოუწოდა ქართველთ ყოველ წარჩინებულს და შეკრიბა დარბაზი. მარჯვნივ მთავარსარდალი, მარცხნივ კი მღვდელმთავარი მიქაელი ედგნენ ჭაბუკ მეფეს გვერდით. ყველა სანიშნა ამით. ამიერიდან ქვეყანას ძალა და ქრისტიანული სარწმუნოება მართავს მხოლოდ და განისაჯა საქმენი ქართლისა, მოწალება იმტერთა, დაცემულობა სულიერი და სჯულიერი მერყეობა. უნდა აღსდგესო ძველი მამაპაპეული სიმტკიცე და დაიწრგუნოსო მტერი. ისევ ძველი საზღვრების გასწვრივ უნდა აღიმართონო ქართული სამანები. პირველი გალაშქრება დანიშნა ჩრდილოეთისკენ იმ დღესვე. მე თვით უსარდლებო ლაშქარს მეფემ. ცოდნენ ოსეთში ქართველთა მეფის საომარი სამზადის და თვითონაც ემზადებოდნენ მტრის დასახვედრად საგურდაგულად. ჰუნებისაგან გამოგზავნილი წერილი მიიღო ალანთა სარდალმა. ჩვენ შემოგიერთდებით ომში ქართველთ წინააღმდეგ. შობს ეხლავე ერთად ვასალო ჭკუა ქართველთა მეფეს. რცერომ არ შეშრობიაო ჯერ პირზე. სიცილით იგუდებოდა ალანი. ჩვენი შიკრიკის სიგრძე სიგანის ხელაც არ იქნებაო ალბათ ჯერ ვახტანგი. არ მოჰკლათო ბრძოლის დროს. შიკრიკად უნდა დავიყენოო ისიც. თიანეთს დადგა ვახტანგის ლაშქარი. იქ შეუერთდნენ მას ყოველნი მეფენი კავკასიისანი. ძლიერი მხედრით და დარიალის გავლით შევიდნენ ალანთა მიწაზე. შვიდი დღე ემზადებოდა ორივე მხარე გადამწყვეტი ბრძოლისათვის. მოწინააღმდეგე ვახტანგის ლაშქარს მდინარე თერგთან ტყის პირას დახვდა.
რამდენი ისას მოისმა ნისლიან დღეში ალანების საბრძოლო ნიშნა. არემარე შეზრა ვახტანგის საბრძოლო მოწოდებას და მტრისკენ დაიძრა ქართველთა ლაშქარი. უშიშრად ეგოდნენ ქართველი მტერს, ძლიერი გაჩაღდა ბრძოლა. ერთმანეთში აირია კაცი და ცხელი. გამარჯვებულის შეძახელი თუ დამარცხებულის სასიკვდილო ხორდი, დაკოდილი ცხენების ჭიხვილი თუ ბუკისა და დაფთაბების გამამხნევებელი საბრძოლო ხმა. მხოლოდ საღამოს მოავლო თვალი გამარჯვებულმა ვახტანგმა მტრის გვამებით მოფენილ ბრძოლის ველს. ახალი ციხესიმაგრეებითა და გოდოლებით ჩაკეტა მეფემ დარიალის ხეობა, თერგისა და არაგვის კარის ვიწრობები. თავისი ერთგული მეციხოვნეები ჩააყენა შიგ. უამრავი თანამემამულე იხსნა ვახტანგმა ტყვეობიდან. თავისი და მირანდუხტის გაანთავისუფლა და ამალით მცხეთაში გამოგზავნა. ჩრდილოეთ კავკასიის დანარჩენი ოლქები დალაშქრა შემდეგ და გამარჯვებული დაბრუნდა. ნუ გალახდებიო გამარჯვებით, ვახტანგ მეფე. არ იყო ის გოლიათთა სადარი შე რომ ებრძოლეო ქუში, მიტომ მოიკლაო ხმაწვილის მიერ. მე და შენ შევიბათ ერთმანეთს და ვნახოთ, ვის დარჩება ომხრებზე თავი. დინარე თერგის ნაპირზე შევხვდეთ ერთმანეთს. შემოუთვალა ბაღათარმა ვახტანგს. უშიშარი იყო ხმაწვილი მეფე, წარბი არ შეუხრია მტრის დანაკაცს. ერთი დასთქვა მხოლოდ, მე მეფე ვარ, არ მეკადრება მდინარეზე გადმოვიდე და მოგიახლო. შენ კი მდაბიო ხარ, გადმოდი მდინარისაკენ, არ მოკლავ სანამ არ გადმოხვალო ნაპირს. შენ როგორ გებრძოლო ვახტანგ, მიწას არ ასილები ხარო ჯერ. ხმალი წამოვიღე და არ მჭირდება ვატყობა. შიშველი ხელებით დაგახრჩობო იო. ავყია იყო ბაღათარი, დაცინვაც არაკმარა და შეურაცხო ვახტანგი. ვერ მოითმინა ხმაწვილმა მეფემ ამდენი. ის არი გამართა მშვილდზე და გული გაუბო ავყია მებრძოლს. ქრის დაბლა წელში დაბურულ ჭალებში უყვარდა ახალგაზრდობიდან ნადირობა მეფეს. ყველა სახის ნადირს შეხვდებოდა აქ კაცი. ირემსა თუ თაღს, კურდღელსა თუ ტურას, მგელსა თუ დათს, იშვიათად, მაგრამ ფოცხვერსაც კი გადასწყდომია ზოგჯერ მონდომებული მონადირე. ერთგან ტყეში მოშიშლებულ ადგილას ხოხბებმა იცოდნენ ხშირად დაბოდება. ქორშევარდენებით მათზე ნადირობა უყვარდა მეფეს. დან აფრენილ ხოხობს მსრაფლ დაედევნა მეფის საყვარელი მიმინო. ტყეში ჩაიკარგნენ
ფრინველები. ხნის წებლის მერე ბაზიერმა მიეგნო მათ. ეს მიმინოების წვრთნის ოსტატი პატივისცემის ნიშნად ვარსქენ პიტიახსმა გამოუგზავნა მეფეს. ჩემს მონას ბაზიერს გაახლებ ერთგულების ნიშნად შემოუთვა. ეს გაგიწვრთნის შენს საყვარელ ფრინველებსო ვარსქენ. ადგილია ჩვენა დაბლობში ბაზიერმა. ათუხთუხებულ წალში ჩახარშულიყო ორივე ფრინველი. გაგონილი ჰქონდა მეფეს ცხელი წყაროებიაო ამ ადგილებში. პირველად ნახა თვითონ. ხელიც კი დასვა და მსრაფ წაიღო. დამცინავი ქირქილი შემოეს მამახტანს. ჰქონდა რთუ ხუცესის. არდაშელის განრისხებულ სახეს შეეჩეხა ბაზიერის დამცინავი ღიმილი. იცოდა მეფემაც და არდაშელმაც მსტოვრად რომ იყო შემოგზავნილი ბაზიერის სასახლეში. ამბები მიჰქონდა ვარსქენთან და ისიც დაუყოვნებლივ ირანის შაჰს აცნობებდა ყოველივეს. არგახანია უთვალთვალებდა ქონდა რთუ ხუცესი ბაზიერს. აინტერესებდა რა გზით აწვდის უამბებს ვარსქენს. ამიტომ არ უნდოდა ჯერ მისი დასჯა. ირანის შაჰს შეახლა ვარსქენი. უამრავი ცხვენი ოქრო და ვერცხლით ჩაუტანა პეროს. უზენაეს მართველად შენ მიმაჩნი ხარ უმხოლოდ. შენ ჭკუასთან, გამჭრიახობასთან და ვაჟკაცობასთან სად მოვაო ვახტანგი? ყველაფერი შენი სურვილისამებრ იქნებაო ჩემს სამფლობელოში. მეც მივიღებო მაზდიანობას. ჩემი მეუღლე შუშანი კი და ყველა ჩემი ქვეშევრდომიც მაზდიანი გახდებაო უმალ. შენი მფარველობა მწადიაო მხოლოდ. დააკურთხეს შაჰის მოგებმა ვარსქენი მაზდიანად. და შეეფისა შაჰ პეროს პიტიახშმა ერთგულება უკუნიციდან უკუნისამდე. ემთხვია ფეხთა მტვერსა შაჰისასა ვარსქენ. ხანე უთვალთვალა ვახტანგის ქონდა რთუ ხუცესმა არდაშელ ვარსქენის მოგზავნილ მსტოვარს. ხრიკი გაუგო ბოლოს. ტრედები ხავდა გაწვრთნილი ბაზიერს. მათატანდა საიდუმლო წერილებს ვარსქენთან. ბევრი არ უფიქრია არდაშელს. ტრედები შეუცვალა ბაზიერს და მასთან მოჰქონდათ ხოლმე საიდუმლო წერილები ფრინველებსაც. ის კი თავის მხრივ
სრუ ცნობებით ამარაგებდა ვარსკენს და შახმაც იმდენი იცოდა, რამდენიც უნდა სცოდნოდა. გარგახანს გრძელდებოდა მიმოწერა, მაგრამ დადგა ჟამი გაცხადებულიყო სიმართლე და დაჟილიყო მსტოვარი ბაზიერი. სული ვარსკემ პიტიახშის დაუჯელობა იქნებოდა სწორი. ნებისმიერ დროს მისგან ზურგში ლახვრის ჩაცემას ელოდა მეფე. არდაშელზე კარგად ამ საქმეს ვერავინ გააკეთებდა. გამოცდილი ხავდა ბევრჯერ ვახტანგს, ჰქონდა რთ უხუცეს. ერთი დაავალა კიდევ ვარსკემს თავისი გამოგზავნილი საჩუქარი. ერიმნენ ერთმანეს დიდებულები და ნათესავები პეროს შაჰის სიკვდილის შემდეგ სპარსეთში. საბოლოოდ შაჰის ტახტი პეროზის ვაჟმა კავადმა დაიკავა. სანამ სპარსეთში შიდა არეულობა გრძელდებოდა, ვახტანგ მეფე თბილისს იდგა და ახალი სატახტოს მშენებლობას მისცემოდა თავდავიწყებით. ამ დროისათვის ვახტანგმა სავსებით აღიდგინა პირველობა წინა აზიაში. ალაგმა თავგასული პიტიახშები და ერისთავები. ქვეყნიდან გააძევა ეპისკოპოსები, რომლებიც მხარს აუჭარდნენ. ბიზანტიის საეკლესიო ხელისუფლებასთან შეთანხმებით შემოიღო საქართველოში კათალიკოსის იერარქიული პოსტი და გახადა ქართული ეკლესია საკათალიკოსო ავტოკეფალია. 12 საეპისკოპოსო დააარსა ვახტანგმა. მეფის ბრძანებითვე აშენდა საეპისკოპოსო ეკლესიები ნიქოს, ნინოწმინდას, ჭერემსა და ჩელეთს. განასრულა თავისი ახალი სასახლე უჯარმა. სიმშვიდემ დაისადგურა ქვეყანაში. ამ პერიოდში ვახტანგს სპარსეთიდან, ქტესოფონიდან შაჰი კავადის მოციქული იახლა. დავივიწყოთო ძველი მტრობა,
ბიზანტიაზე ლაშქრობაში მიიღეო მონაწილეობა. უამრავი ნადავლი, ოქრო და ვერცხლი, საქონელი და მონები გავიხოთო შუაზე. მოსთხოვდა კავადშაჰი ქართველთა მეფეს. ხებთან მიუგდო გარისხებულმა მეფემ შიკრიკ სეტრატი. არასოდე სიბერია ხმალს არ აიღებსო ერთ მორწმუნეთა წინააღმდეგ. ასე გადაეციო შახს, შეუთვალა ვახტანგმა. სპარსეთთან ახალ ომს ნიშნავდა მისი ეს სიტყვები. სპარსეთის სურდო შემოიჭრა ქართლში 502 წელს. თვითონ კავადშაჰი და უფლისწული ბარტამი მოუძღოდნენ უთვალო მხედრობას. მტერი შემოესია ივრის ხეობას, რუსთავს და სამგორს. არხეინათ იყო შაჰი. შვილს ეხუმრებოდა, ეს გასეირნება შენს მომავალ სამფლობელოში. ჯერ ნაკლები იყო ქართველთა ჯარი მტერს. იერიში ბრძანა ვახტანგმა განთიადესეს. შეიბნენ იურსა ზედა და სამ დღე ყოველთა დღეთა ბრწოდეს და დაეცემოდა ორთავეს ფათაგან ურიც. სამი დღე წონა სწორად განაობდა ბედის სასწორად. უფლისწულ ბარტებს მოჰკვეთეს თავი ბრძოლაში. შეუკავებლად მიარღვევდა მტერს 60 წლის ქართველი მეფე შაჰი კავადისაკი. ბრძოლის ველიდან გაქოსლა შეშინებულმა შაჰმა. შუა ბრძოლაში უწია მტრისი სარმა მეფეს. საღამომდე იბრძოდა მზის ამოსვლისას დაჭრილი ვახტანგი. არავის სახლოს არ იყოლებდა, რომ არ შეემჩნიათ ჭრილობა. ისე ვისმოდა დურას, გორგას არ და ბრძოლის ველიდან გარბოდნენ სპარსელები. ძლივს სამოიღეს ისარი დასთაქარებმა მეფის სხეულიდან. მთელი ღამე ლოცულობდა მის სარეცელთან კათალიკოსი. გათენებისას გარდაიცვალა დიდი მეფე. ეს გათქვა მხოლოდ ეძიებდითო სიკვდილს ქრისტეს დროს.
და გარდაიცვალა მეფე ქართველთა ვახტანგ გორგასა. გამეფთა 15 წლისა, იმეფა 45 და აღესრულა 60. და დადგა გლოვა ქართლსა შინა სამეფოს, და იხრიდა ხალხი დიდნი თუმ დაბიონი თავსა ნაწარს. იძროდა ქვეყანა ტირილისა და გოდებისაგან, და მორწმუნე ერი ნატრობდა მეფეს, რამე თუ ქრისტესათვის მოეკლა ვახტანგი.